ეა შვილო, ჰალილ იბრაჰიმი არ უნდა დაბრუნებულიყო? უნდა დაბრუნებულიყო ძმაო, ასეა. მაგრამ ალბათ გეგმები შეცვალეს. იქნება ქემალმა შეაჩერა? როგორ არა? ალბათ პირდაპირ შვილი გამოატანა. არა. არ გამოატანდა. უბრალოდ ვერაფერს ხვდები. შვილო, რა გჭირს? მე ამდენი ვერსია მაქვს, შენ კი არც ერთი. რა გჭირს? ძმაო, ისედაც ცუდ მდგომარეობაში ვართ. შევქეთი მოვიშორეთ. რამე ცუდში ვერ გავეხვევით. ბიძია, რაღაც გავიგე. რა იყო შვილო? ღმერთმა ქნასტღვილი იყოს. ქემალის ძმისშვილს, ჯელალს, მანქანა დაუტოვებია ისკანდერის სახლთან. შიგნით ასაფეთქებელი იყო? არა ბიძია, რა აფეთქება? აფეთქება თუ არა, რატომ დატოვეს? იმ მანქანაში შევქეთის გვამი ყოფილა. არა შვილო, ასე თუა ვეღარავინ გვიშველის. ამიტომ ეგ შეუძლებელია. გასარკვევად მეთაურ ოღუზთან დარეკე, ჩემი ძმის ძმისშვილო. დაურეკე, გამორთული აქვს ტელეფონი. ძადი და იპოვე. ყველაფერი გაიგე და მერე მოდი. ტყუილად ნუ გვაგიჟებ. ძადი. წავიდე? მიდი. ძმაო, შენი აზრით შევქეთს ქემალმა ესროლა? ძალიან კარგი იქნებოდა იაჰია. ძალიან კარგი. კარგია. ვიხუმრე. ასე ხუმრობა არ შეიძლება. ელიფშვილო, კიდევ ერთი ჭიქა წყალი მომიტანე. ახლავე, მეც. ბარემ გრაფინით მოიტანე. კარგი. გთხოვთ, ფიქრეთ ბეი. შემოდი ჰალილ იბრაჰიმ. ფიქრეთია? ჰო, ფიქრეთია. კეთილი იყო შენი დაბრუნება ძმაო. მადლობ ჩემო მამაზო. შვილო, შემოდი. მადლობ დედა. ძმაო, გული გამიხეთკე. კარგად ხარ? შვილო. როგორ ხარ დედა? კარგად, საყვარელო. დეიდა? ჩემო ერთადერთო, კეთილი იყო შენი მოსვლა ჰალილ იბრაჰიმ. მადლობ. რა თქმა უნდა, აქ რას აკეთებთ? ყველა პრობლემა მოგვარდა ზეინებ. განყოფილებიდან მოვდივართ. შენმა ძმამ ჩვენება მისცა. მადლობა ღმერთს. იდრისმე ჩვენება არ მისცა? თქვა რომ არაფერი დაუნახავს. ძალიან მიხარია ფიქრეთ. გმადლობ დამლა. გმადლობ. შვილო, არ გშიათ? რამე არ მოგიმზადოთ? არა დედა, არა. გმადლობ. ჰალილ იბრაჰიმ, შენც არ გშია? არა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა შვილო. ფიქრეთი ერთი წუთით არ მიგიტოვებია. ბედნიერებას გისურვებ. ნედიმე ბედნიერი როგორ იქნება? მალე ცოლს მოიყვანს, ზეინებთან ვეღარ იქნება. დედა იქნებ დალაპარაკება უნდათ, წამოდი. ხო შვილო, მოვდივარ. დამლა, წამოდი, შვიდად ილაპარაკონ. დეიდა, ნუ ბოდავ. ამ სახლში ვეღარ გაგიხუმრია. წავედით. დაჯექი ძმაო. დაჯექი. ჰალილ იბრაჰიმ, მე ზეინებს სიტყვა მივეცი. შეგიძლია ჩემი თანდასრებით შვიდად ილაპარაკო. ძალიან კარგი. შეგვიძლია დავილაპარაკოთ. ხო. წავიდეთ. შვილო, კარგად მომიყევი ეს როგორ მოხდა? როგორ გაცდედა, ამაზე აღარ გვინდა ძალიან გთხოვ. გვაინტერესებს იდრისმა როგორ გადაიფიქრა. ალბათ თვითონ უნდა შური იძიოს. სხვა მიზეზი არ არსებობს. ნედა ერთმანეთი გაანადგურონ. არა დედა, არა. არა. მათ მე გავანადგურებ. საბოლოოდ ფიქრეთი და ქემალი შეთანხმდნენ. მიხარია რომ შერიგდნენ. ეს შეუძლებელი მეჩვენებოდა. უბრალოდ როგორ? არც მკითხო ზეინებ. საბოლოოდ პირობა მომცეს რომ ტრობას დაივიწყებენ. Birbirlerine düşmanlık yapmayacaklarına dair de söz verdiler.
შენ დაუჯერე? სხვა გზა არ აქვთ. თორემ ორივეს მოვკლავ. მიხარია რომ ყველაფერი მოაგვარე. ესმა მიცის? გონი იცის. ამოცენებით რატომ ელაპარაკები? წესიერად არ მომიყვები რა მოხდა? არა ზეინებ. შენი ძმა მოგიყვება, ან ესმა. როგორმე გაიგებ. კარგი, სიმპათიურო. არ მოყვე. ძალიან გაგაბრაზეს? ძალიან. ყურადღებას თუ მომაქცევ, შეიძლება დამშვიდდე. მე მოგაქცევ ყურადღებას. მაგრამ მერე დიდემი დარეკავს და იკითხავს ხარილ იბრაჰიმი სად არისო. მერე რა ვქნა? ზეინებ. მოდი ყველაფერი გავაუქმოთ. ეს როგორ? დიდემმა განაცხადოს, მე ციხეში წავა. არა, ხარილ იბრაჰიმ. ასე ფიქრეთიც ჩაჯდებოდა. ის ვერ გაიქცეოდა, მე კი გამოვიქცევი. შენც წაგიყვან და თებში ვიცხოვროთ, იქ სადაც ვერა მიგვიპოვის. რა სიტყვი? მითხარი. და შენი შვილი? ადექი საყვარელო. დიდხანს ნუ შეყოუნდები. ბავშვი დაიბადოს და მერე მოვიფიქროთ, რას გავაკეთებთ. კარგი. კარგი ზეინებ. კარგი. სახეზე რა გჭირს? რომ ვერ დარჩი გეწყინა? ძმო, ზეინებთან ვერ დავრჩი. ჰალო. ბავშვი ხომ მალე დაიბადება. ეს ხომ გესმის? ეს როგორ უნდა მოხდეს? ცოლად როგორ უნდა შევირთო? იმ ქალზე ვქორწინდები, რომელსაც ვერ ვიტან. როგორ ვიცხოვრებთ? ზეინებისგან შორს როგორ უნდა ვიყო? ვერ წარმომიდგენია. სხვა ვარიანტი არ გაქვს ძმაო. ვალდებული ხარ. დამშვიდდი. ზეინებიც იგივეს მეუბნება. ციხეში ჩავჯდებოდი, გავიქცეოდი და ყველას. კარგი რა ნუბოდავ, ძალიან გთხოვ. ფიქრეთის ამბავი ძლივს მოვაგვარეთ და ახლა შენ გინდა სიკვდილამდე იმალებოდე? რა ვქნა? არ ვიცი ძმა. მინდა რამე კარგი გითხრა, მაგრამ მომისმინე. იქნები მსასტიკმა ადამიანმა მოგკლას და გადარჩე. დიდემის ცოლად შერთვას სიკვდილი სჯობს. დამიჯერე. ჯერა ძმაო, ჯერა. ოსმანისთვის შესაფერი სიმსხალი ვერ იპოვეთ არა? ედანურ, მსხლის შემდეგ ვაშლს გამითლი? აბა რა? ედანურ, ოღუს ელაპარაკე? როდის მოვლენ?
ტელეფონი გამორთული აქვს, ვერ დავუკავშირდი. ალბათ საქმეზე არიან. რა საქმეზე? შენ გეცოდინება. რა შენი საქმეა? დასახმარებლად წახვალ? არა ძვირფასო. თქვენც აყოფით. მე აღარ ვჭირდები. დიდემ, პირდაპირ გითხარი რა გინდა? თქვენ ხომ სულ სახლიდან მაგდებთ. სულელი გონი ვართ. თურან ხალილ იბრაჰიმის ზეინებს ჩაეხუტა? რა სამომდიდე? აი ესმა და ფიქრეთი მგონი ერთმანეთს ჩაეხუტნენ. ოსმან? რა თქმა უნდა. თუ ერთმანეთი ნახეს, ასეც იქნებოდა. რას ბოდავ? შვილო, რა გინდა? ხალილ იბრაჰიმი მინდა ბიძია. სხვა რა უნდა მინდოდეს? შვილო, ზეინები ზმართულ სიტუაციაშია. ხალილი ეხმარება. შენ რა გაწუხებს? ბიძია დერვიშ, მხოლოდ ზეინები მაწუხებს. ისე ხალილ იბრაჰიმს ვენდობი. რომ მოვა უთხარით, შემომაკითხოს. უნდა დაველაპარაკო. რაღაც გააკეთეს და ყველაფერი გააფუჭეს. ბიძია ბოდიში. მასთან მისალმებაც კი არ გვინდა. თქვენ კი აქ მოგვისვით. ამის ბრალია. მართალია. თურან, ფიქრეთზე პოლიციას არ შეატყობინოს. თვითონ ფიქრეთი აქ არ არის და რა შეატყობინებს, მაგრამ ხომ დაბრუნდებიან. მერე? ხალილს ვუთხრათ დაელაპარაკოს. მეტი რა უნდა ვქნათ? კარგი. აი, მოიყვანა კიდეც. მიდით. თურან, ხალილ იბრაჰიმს უთხარი, დიდემს დაელაპარაკოს. მისგან ყველაფერს უნდა ველოდოთ. კარგი. წავედით. ბიძია, ახლა სულ ასე უნდა ვიცხოვროთ? ბიძია, მეგონა, თავიდან ნუიწყებთ. ამ ყველაფრისგან მხოლოდ ხალილ იბრაჰიმი დაზარალდება და ის როგორმე რამეს გამკლავდება. ჩემი ნახვა გინდოდა? არ შემეკითხები როგორ ვარ ხალილ იბრაჰიმ? როგორ ხარ? ბავშვი კარგადაა? ხო. კარგად ვართ. რამე პრობლემაა თუ რამე გჭირდება? ხო, ხალილ იბრაჰიმ. რა იყო? არც ერთი პირობა არ შეასრულე. როდის დავქორწინდებით? ახლა უამრავი პრობლემა მაქვს და ყოველ დღე უნდა მკითხო? როდესმე დავქორწინდებით? ხალილ იბრაჰიმ, შეთანხმება დავდეთ და პირობა უნდა შეასრულო. თავიდან ნუიწყებ. მაშინ დავქორწინდებით, როცა გეტყვი. ნახოთ. როცა შენ იტყვი, თუ როცა მე ვიტყვი. შენსა და ესმას შორის უკვე აღარაფერი დგას. მაგრამ შენ ჯერ კიდევ დამლაზე ხარ დაქორწინებული. ეგ შენმა თეთრ ცხენზე ამხედრებულმა პრინცმა გითხრა? ხალილ იბრაჰიმს არაფერი უთქვამს. მითხრა რომ შენ მეტყვი. შენც არაპირებ? კარგი, ხვალ ესმას ვკითხავ. არ კითხო და იმედსაც ნუ მისცემ. რა ვუთხრა ძმაო? მამა შენსა და ჩემ ძმას შორის ყინული დნება, მაგრამ შენ არაფრის იმედი გქონდეს მეთქი? რა თქმა უნდა. ჩემი ძმების მკვლელი ჯერ კიდევ ცოცხალია. ამაზე ფიქრიც არ მინდა. გადარჩი და მაინც იდრისზე ლაპარაკობ? სახელებს მნიშვნელობა არ აქვს ზეინებ. გულში ჯერ კიდევ ტკივილია. ახლა ესმაზე ვერ ვიფიქრებ. არ ვამბობ რომ რამე ახლა უნდა მოხდეს. ჯერ კიდევ ცოლი გყავს. რა გინდა დამლას უთხრა? აღარ მიყვარხარ და შენც გადამიყვარე მეთქი? უკვე ვუთხარი და იცის. განქორწინება მაინც არ უნდა. კიდევ რა ვქნა?
კარგი ძმაო, არაფერი გააკეთო. მტერზე იფიქრე, ასე მოიქეცი. ისე იდრის თუ მოკლა ვიქნებ დამლაც დაგშორდეს. რადგან მისი ძმის გამო შურს იძიებ. იფიქრი ამაზე. ზეინებ. გემრიელად მიირთვი. რა მოხდა ესმა? შენთან ერთად ყავის დალევა მომინდა. ოჯახ, ძალიან გემრიელია. გუშინ რაღაც გავიგე. მაინც რა? ყველაფერი რაც ილაპარაკეთ. მე რა ესმა? მიხარია რომ ფიქრეთან კონფლიქტი ამოიწურა. შენი ქმარი არ გახდება ესმა. ძალიან ჯიუტია. შენსავით. არჩიან ხარ ნაკლები. აუცილებელი არ არის მამა შენისნაირი შეგიყვარდეს. აუცილებლობა არაფერ შუაშია. უბრალოდ მიყვარს. ძალიან კარგი. გიყვარდეს. არ დაგავიწყდეს რომ ცოლიანია. მასთან შეხვედრა არასწორია. ფიქრეთან შეხვედრის შესაძლებლობა თუ მომეცემა დამლაზე დაველაპარაკები. ნუ გაიქცევი ესმა. არ გინდა. არ დაგავიწყდეს რომ სახლიდან გამოგაგდო. მამა შენს ესროლა. ჯერ თქვას რომ ცოლს დაშორდა და მერე დავილაპარაკოთ. რა თქმა უნდა. ხოჩაღ ესმა. ვიძია სტუმარი მოვიდა. ჯელალ გთხოვ, ამ სიტყვას ნუ იყენებ. კარგი, ისკანდერი მოვიდა. ესმა, ჩემი და გამზეს ურთიერთობა მიიღე. შენ არ ამბობდი გოგო? დან ძმა მინდაო. აი შენი რძალი ორივეს გაგიჩენს. დამჯერე. ჯელალ, ამ თემაზე ხუმრობას თუ გააგრძელებ, გაწყენინებ. ის გოგო თავზე ყვება. ყველა სიტუაციაში გიცავს. შენ ასე რატომ იქცევი? ამ თემას ვერ ვინელებ. ძალას ნუმადან. ჩვენ ფიქრეთი მოვინელეთ და შენ გამზეს ვერა? ხელში გაგეჭხირა? ქემალ ეს რა იყო? შევქეც როგორ ესროლე? რძალო, იქნებ ცოტა ხნით დაგტოვო. გამზე მიცის რაც ხდება. მან და ესმა მოისმინეს. მამა, შევქეთს თქვენი მკვლელობა ქონდა დაგეგმილი. ორივესი. იმ კაცად თათბიროდ უნდა მივეწვიეთ და ორივე მახეში გავებით. თან ეს პირადად მე მითხრა. ფიძია ისედაც ამას ფიქრობდა ქემალბეი. ჯობდა ცოცხალი დაგეტოვებინათ. იმ კაცმა გაგვყიდა. მე კი ის გავაკეთე რაც საჭირო იყო. მე კი გეუბნები რომ პასუხს მოგთხოვენ. რუსოზე ლაპარაკობს. ხოდა მოვიდეს. ისკანდერ, თურგუთი რას ამბობს? ისე იქცევა ვითომ ვერ გაიგო შევქეთისგან რაც გინდოდათ. ანუ ეგეთ შეკრული იყო შევქეთთან. ნათელია, დარის გაკეთებას აპირებ. ხალხი რომელმაც შენი მოკლა გადაწყვიტა შენი ნათესავები არიან და ამიტომ კვლავ მათთან ერთად იცხოვრებ? მითხარი. ხო, ქემალ. ძმასთან ერთად ვცხოვრობდი, ახლა ამათთან ერთად ვიცხოვრებ. ვიდრე თვითონ არ ჩავარდებიან იმ ორმოში, მონდომებით რომ თხრიან. რუსოს მოსვლას არ დაველოდები, მამა. იარები ჯერ არ შეგხორცებია. რას გააკეთებ? შემიხორცდება, როცა ფიქრეთს მოვკლავ.
რუსო მოვიდეს და ჰალილ იბრაჰიმს და ფიქრეთს მიხედოს. იდრის, ისედაც ყველაფერი აირევა, როცა რუსო მოვა. ფიქრეთიც შენს თავზე რატომ უნდა აიღო? რატომ რისკავ? ყველასთან დასწრებით მესროლა მამა. მეც ასე მოვიქცევი. ჯამეთ ვიდრე ცხელია, ძალიან გემრიელია. ჯამეთ. ხო, ცხელია. მიდი. გემრიელად მიირთვით. მადლობ, ჰალილ. დილამშვიდობის. გამარჯობა. დიდემი არ არის? ცოტა ხნის წინ წავიდა. სად წავიდა? ალბათ საქორწილო საყიდლებზე. სხვა რა საქმე აქვს? წაყვანა შევთავაზე მითხრა, საჭირო არ არისო. რადგან მოწმე არ სჭირდებოდა, რაღაცას აფუჭებს. რადგან მოწმე არ სჭირდებოდა, ესე იგი რაღაცას აფუჭებს. რესტორანში ფიქრეთის და დანარჩენების ნახვა მინდოდა, მაგრამ დიდემი იქ იქნება. იქნება აქ უფრო მშვიდად ვისაუბროთ. აქ მოვიდნენ. ფიქრეთი და დანარჩენები? ვინ დანარჩენები ოღუს? ფიქრეთი, ძმები კიკები და ისკანდერი. დაურეკავ. ჰალილ, კემალი არ იქნება? ნახოთ. ცდილობთ გავერთიანდეთ. დღევანდლამდე ხალხი, ვინც შენ ჩამოთვალე, ვერავინ გააერთიანა. ღმერთმა ხნას თქვენ შეძლოთ. აქ რას აკეთებ დიდემ? ზეინები უნდა ვნახო. ზეინებმა იცის? ახლავე ვეტყვი. ღმერთო მოთმინება მომეცი. უფრო ხშირად მოდი. საბოლოოდ ვინმეს ხელში ამოუხვალ. სულელი. დამლა? გამარჯობა ძვირფასო. გამარჯობა. არ გითხოვს რომ მოხვიდოდი. შენთან არ ვარ. ზეინებთან ვარ. გილოცავ. ფიქრეთი დაბრუნებულა. ხო, დაბრუნდა. თქვენს ურთიერთობაში რა ხდება? ყველაფერი კარგადაა? ასე ვთქვათ, კარგად იქნება. მოხდა რამე? არა. ყველაფერი კარგადაა. აი, ზეინები მოდის. ილაპარაკეთ. სიტყვები არ გესმის არა? ხომ გითხარი ამ სახლში შენი ნახვა არ მინდა? რატომ ვერ გიშორებთ? დღეს ერთმანეთს უკანასკნელად ვხედავთ. წესით ასია. არიდერდო. კარგი. თუ უკანასკნელად, თქვი და ჩემი ცხოვრებიდან გაქრე. სამუდამოდ წადი. შენ მე სიტყვა მომეცი. მეც გენდე და ხალილ იბრაჰიმს არ ვუჩივლე. ხო. რა მოხდა? ჯერ არ დავქორწინებულ ვართ. რატომ? მე თქვენი ცხოვრებიდან წავედი, რაც გინდოდა გავაკეთე. დანარჩენს თქვენ მიხედეთ. უნდა დავქორწინდეთ ზეინებ. მე ქორწილისთვის ყველაფერი მოვამზადე. მხოლოდ ერთი რამ დარჩა. ხალილ იბრაჰიმის დარწმუნება. ამას შენ გააკეთებ. იქნებ ამაზე ხალილ იბრაჰიმს დაელაპარაკო. შენი ძმის პრობლემებს იმიზეზებს. ისევ შენ გვიშლი ხელს დაქორწინებაში. და რა ვქნა დიდემ? ძალით დავაქორწინო შენზე? ხო, თუ საჭიროა ძალით. ამას თუ არ გააკეთებ, სასამართლოში წავალ და ყველაფერს ვიტყვი. იმით დავიწყებ, რომ ხალილ იბრაჰიმმა ქაანი მოკლა და იმით დავამთავრებ, შენმა ძმამ ვინ მოკლა. გადაწყვიდე.
მოგბრძანდით. მიხარია თქვენი ნახვა. ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩეს ფიქრეთ. გმადლობ, წარსულში დარჩეს. გმადლობთ მეგობრებო. ჯანმრთელობას გისურვებ ძმაო. ყველას დიდი მადლობა. სად არიან? ბაღში. თხოვშოთა. გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა ძმაო. აბა, კემალის ხალხი არ არის? როგორც ვიცი, არ მოუწვევიათ. იმედია პრობლემა არ არის. არა ძმაო. მარტო ჩვენები ვართ. რა პრობლემა აქვს? წუხელ იმის გამო რომ შევქეთს ესროლეს ხომ გესმით, არ მოსწონთ ფიქრობ ჰალილ იბრაჰიმმა კემალი იმიტომ არ დაპატიჟა. რატომ წუხან ერთი მომნებელი მიკრობი მოიშორეს? კიდევ რა უნდათ? ამბობენ აჯობებდა კემალს ჩემთვის ესროლა. ასეა ჰალილ იბრაჰიმ. ამდენი გელაპარაკე, ყურადღებით გისმინეთ. ესროლა რა იყო? ან ისკანდერის სახლთან დატოვება. ყველა სამიზნედ გვაქციე. ყველა. შევქეთისნაირი ადამიანი დაიკარგა, როგორ ფიქრობთ? არავინ მოგკითხავს საქმეში თქვენს ანაბეჭდს რომ შენიშნავენ? მეთაურო, ერთი საქმეა ანაბეჭდი, სულ სხვა საქმეა ხელი. კემალი ამბობს, ჩემთან მოვიდნენ, სხვასთან არაო, მაგრამ ვინ მოვა? მას მოусმენს? ხომ ასეა, ისკანდერ? არ ვისურვებდი ასე მომხდარიყო, მაგრამ მოხდა. ახლა იმაზე ვილაპარაკოთ, რა უნდა ვქნათ. ეს რუსო ვინ არის? პრობლემური ტიპია. ვერ მოელაპარაკები ფიქრეთ. ვერ ეტყვი დავსხდეთ და განვიხილოთო, თავის დროზე საფრანგეთის არმიაში იყო. ნამდვილი სამხედროა. მან შეწყალება არ იცის. გილოცავთ. ისკანდერი ამბობს, რომ მოლაპარაკება არ იქნება. დაქირავებული სამხედრო ყველას წერტილს დაგისვამთ. მე რას მიყვები, ჰალილ იბრაჰიმ? შენ რამეს მოიფიქრებდი, ხომ ასეა? თუ ჩვენ შორის ყველა პრობლემას მოვაგვარებთ და გაერთიანებას შევძლებთ, ზურგს მთელი არმიაც რომ მომაგრებდეს, ვერ დაგვამარცხებს. ფიქრეთი თუ კემალს მოელაპარაკება, ჩვენ პრობლემებს არ შევქმნით, ხომ ასეა? ასეა. მე მას კემალის საწინააღმდეგო არაფერი აქვს. უნდა დანათესავებულიყვნენ. შევქეთის სიკვდილმა ისინი გააერთიანა. საშუალება რომ მოგეცა, მეც იგივეს ვიტყოდი ძმაო. ჩემი წითელი ხაზი იდრისია. მისი სიკვდილის შემდეგ კემალის საკითხს აღარ შევეხები. შევქეთის სიკვდილზე როგორი რეაქცია ჰქონდათ? თურგუთი ამბობს რუსო მოვიდესო. იდრისი კი ამბობს ჩვენ გადავწყვიტოთო. მე გადავწყვეტ. დამელოდოს. და რომლის პოზიცია უფრო მტკიცია? თურგუთი იდრის არ შეეწინააღმდეგება. თუმცა ჯერ რუსოს ჩამოსვლას დაელოდებიან. თუ არ ჩამოვა, მერე რამეს თვითონ გააკეთებენ. შენ კემალი ნახე? რას ამბობს? კემალი ძალიან ხისტია. ვერ გადაყლაპავს იმას, რომ თურგუთი მოკვლას უპირებდა. ეს შეუძლებელია. იმ მხარეს არ დაბრუნდება. კარგი. კემალს რესტორანში შევხვდეთ. მოვიფიქროთ, რა გავაკეთოთ. ქმედება ასაჭირო. ერთი წუთით. მათ რესტორანში მე არ წამოვალ. თქვენ რა არ შერიგდით? იქ ჩემს დასესროლეს. მე არ წამოვალ. ჩვენს რესტორანზე ვამბობ. კარგი. მანდ ვისაც გინდა შევხვდები. დამლა, შენს მეგობარს რა უნდა? ზეინების გაგიჟება? ერთი ის არ ვთქვამს, შენი ხელი დააქორწინეო. სანამ შესაძლებლობა აქვს ყველაფერს გააკეთებს, რომ ზეინებს გული ადგინოს. შვილო, რას უსმენ და ნერვიულობ? როცა მოვა, მაშინვე გააგდე. საერთოდ რატომ შემოუშვი? კარგი საქმისთვის ხომ არ მოვიდოდა? არა? შემოვიდა და დაჯდა. იმის კითხვაც ვერ მოვასწარი რა უნდოდა. ასეთი უნამუსო არავინ მინახავს. ისეთი უნამუსოც არავის უნახავს შენ რომ იტანდი. ხომ ასეა ნედიმე? და შენ რას ფიქრობ? მე რა უნდა ვიფიქრო? იქამდე არ შემეშვება, სანამ რაც უნდა იმას არ მიიღებს.
გინდა დაველაპარაკო მის ენაზე. ახლა ძმებ გიგებს გულისხმობს? ორსულად რომ არ იყოს? ზეინებმაც იცის რა გააკეთოს. ეს საქმე უნდა დავასრულო. როგორ? ხალილ იბრაჰიმს დაველაპარაკები. ვიტყვი როგორც უნდა ისე მომაშოროს. და რა? ცოლად შეერთოს და ჩვენ ტაში დავუკრათ? სხვა გამოსავალი არსებობს ელიფ? ჩემი ძმა ხალილ იბრაჰიმი შოთა ყველა ციხეში ჩაჯდეს? საქმე როგორ მიდის ედენურ? კარგად. სად იყავი? ეს ჯავშნები სიაა? ხამით ბევრ სტუმარს ველით. კარგია. ყველა გააუქმე. ვერ გავიგე? გაუგებარი რა არის? ამახამ არ ვმუშაობთ. ხონისძიება გვაქვს. რა ხდება? რატომ არ ვიცი? ახლა გეუბნები. რა ხონისძიება იქნება? ქორწილი. ამაღამ მე და ხალილ იბრაჰიმი ხელს ვაწერთ. ყველა მოვა, ბევრი ვიქნებით. ხალილ იბრაჰიმა იცის? იმიტომ რომ სახლიდან ახლა გამოვედი და არ უთქვამს. სიურპრიზი უნდა მოვუწყო. რამე პრობლემაა ედანურ? ხალილ იბრაჰიმს თუ არ აქვს პრობლემა? არც მე მაქვს. ძალიან კარგი. წადი სიას გადახედე და მერე მოდი. ცოტა დრო გაქვს. უნდა მოვასწროთ. მიდი ედანურ. მიდი ედანურ, წადი. რუსოს ამბავი მოვიკითხე, თურქეთში არ არის. ხო, საკუთარ საბუთებს თუ იყენებს. მისი დაკავების მიზეზი არ არსებობს. თურქეთში სხვისი საბუთით რატომ უნდა ჩამოსულიყო? სხვისი საბუთებით რომ დადის დაკავების მიზეზიც ამიტომ არ აქვს. რომ ჩამოვა ხომ გაიგებთ. ჩემთვის ახლა ქემალის უსაფრთხოება თქვენს საზზე მნიშვნელოვანია. კარგი მეთაურო. მაშინ იქნებ კართან პოლიციელი დაუყენო. სახლიდან არ გამოვა და არ მოკლავენ. თავარი აქ ქემალი კი არა, შენი ძმისშვილია. ქემალს კაცი მიუყვანა და უთხრა შენი მოკლა უნდაო. ეს ქემალს შავი კატისგან რომ არ გაეგო, ჩვენს მხარეს იქნებოდა მეთაურო. ხალილ, ზეინები მოვიდა. ერთო ნეტავ რა ხდება? მე რაზე ვლაპარაკობ და ისინი რაზე ღელავენ. ზეინები, დიდემი, მარტო სიყვარული აღელვებთ. მეთაურო, რამე სერიოზული რომ არ იყოს, ზეინები არ მოვიდოდა. ახლა დავბრუნდები. ხალილ, ზეინები მოვიდა და შიგნით შევიდა. არ უთქვამს რა მოიყვანა. არა, მაგრამ განერვიულებული ჩანდა. კარგი, ედანურს დაურეკე, დიდემი რესტორანში თუა, გაართოს ვიდრე ზეინები წავა. რას მომაჩერდი, ჩემი ტელეფონი დაჯდა, დაურეკე. კარგი, ოსმან, კარგი. ზეინებ, ნუსულელობ. რაღაც შეიძლება მოხდეს, რაღაც კი არა. ამჯერად რა მოხდა? დიდემ ხანიმა ზეინებს უთხრა, რომ ან დღესვე დაქორწინდებით, ან ყველას ჩაუშვებს. სემა, მარტო დავილაპარაკებთ. იცოდი არ დათანხმდე. სემა, ძალიან გთხოვ. მაინც რა გითხრა? მითხრა რომ თუ დღეს ქორწილი არ იქნება,
ხვალ ყველა ციხეში აღმოჩნდებით. ციხეში წავალ. შენი ძმაც ფეხებზე მკიდია. მე რა ვქნა? ამ სამყაროში სულ ორი ადამიანი მიყვარს. ხალილ იბრაჰიმ, ერთსა და იმავეზე ვლაპარაკობთ. მოხდეს ისე როგორც უნდა და ყველა დავისვენებთ. მაგრამ ზეინებ, ჩვენთვის არაფერი შეიცვლება. მე შენ მიყვარხარ, შენ კი მე. თუმცა დიდემის ყურადღება სხვა რამეზე ვეღარ გადავიტანთ. ის მის თვალებში დავინახე. თუ არ გავაკეთებთ რაც უნდა, ყველაფერზე წავა. ამაზე მეტად კუთხეში მიმწყდეულად თავი არასოდეს მიგრძნია. ძალიან გთხოვ. ჩემი გულისთვის. კარგი. მოიტანონის ქაღალდი ხელს მოვაწერ და ყველაფერი დამთავრდება. ასე არ უნდა. აბა როგორ უნდა? უნდა ეს ყველაფერი ყველას თვალწინ ღამით რესტორანში მოხდეს. ვერ გავიგე? რა ვერ გაიგე? არ უნდა ქორწილი, რომელსაც ვერც მე, ვერც ხვები დაინახავენ. ზეინებ არ გინდა. ეს ამად არ ღირს. არც ჩემი თავისუფლებისთვის, არც სხვა რამისთვის ღირს. დამიჯერე. ღირს. ჩემი საყვარელი ადამიანისთვის ყველაფერი ღირს. კარგი ედანურ, ის გააკეთე, რასაც დიდემი ამბობს. ისევ იმას ითხოვს. მეთაურო, ამ პრობლემას ვერ გადავჭრით? ვერაფერს გააკეთებთ? რა შეუძლია გააკეთოს? ხალილ იბრაჰიმს უნდა ეფიქრა სისულელეებს რომ აკეთებდა. გაცილებით სერიოზული საქმეები მაქვს. ქორწილში არ ვიქნები. სიძეს ბედნიერებას უსურვებ. შენს მეგობარს უთხარი, არაფერი სისულელი არ გააკეთოს. მოაწეროს ხელი. ამაში ტრაგიკული არაფერია. ზეინები თუ დაითანხმებს, მე არც კი მომისმენს. ხომ იცით? წადი ნახე როგორა. მიდი. გაიგე დიდემ რა თქვა. ძმაო გავიგე. ამდენს ნუ ნერვიულობ. ხელი მოაწერე და ეს ტანჯვა დამთავრდება. ზეინებს უთხრა რომ ისიც იქ უნდა იყოს, ქორწილს დაესწროს და ყველაფერი საკუთარი თვალით ნახოს. ძმაო არ მესმის, ადამიანმა ასეთი როგორ უნდა მოიფიქროს. ეს ხომ დიდემია, რატომ გიკვირს? ზეინების გამო ვდარდობ. ისე კი მოიტანოს თავისი გამარჯვების აღსანიშნავი ფურცლები და ხელს მოვაწერ. სულ არ მაინტერესებს, თითქოს მის ცოლად შერთვის მერე ზეინები აღარ მეყვარება. ძმაო, მისი პრობლემა შენ კი არა, ზეინებია. ვიდრე ერთმანეთი გიყვართ, ყველა საშინელებას გაგიკეთებთ, რაც შეუძლია. თან მიდრე ისეთი კოზირი აქვს, როგორიც ბავშვია, ვერც შენ და ვერც ზეინები ვერაფერს გააკეთებთ. და არც ერთმა უთხარით არ წასულიყო? იმ დიდემმა რაც უნდა ისქნას, ვინც უნდა ის ჩაუშვას. ვუთხარით შვილო, მეტიც.
ვუთხარი რომ ასე ის გოგო არ გარისკავდა. მაინც წავიდა. არავის უჯერებს. მოვიდა. შვილო, რა ქენი? ხალილ იბრაჰიმს ელაპარაკე? ველაპარაკე დედა. მადლობა ღმერთს არ შემეწინააღმდეგა. ზეინებ რა საკეთებ შენ რა არანორმალური ხარ? მიპასუხე. არანორმალური კი არა, შეყვარებული ვარ. როგორ არ გესმის? გვესმის, როგორ არ გვესმის? მაგრამ ახლა შენთვის ყველაფერი კიდევ უფრო გართულდება. შენს ძმას ამის თქმა უნდოდა. გართულდეს დედა. ისიც საკმარისია რომ ჩემი საყვარელი ადამიანები კარგად იქნებიან. გართულდეს, მნიშვნელობა არა აქვს. ჩემო ლამაზო არ გესმის? ის გოგო ყველაფერს აკეთებს შენსა და ჰალილ იბრაჰიმს შორის კავშირი რომ გაწყვიტოს. ნუ თუ ვერ ხედავ. დავუმტკიცებ რომ ჩვენი კავშირის გაწყვეტა შეუძლებელია. ღმერთო ჩემო რა ქორწილი. რას ლაპარაკობ გამზე? სიმართლე გითხრათ, მეც ვერ გავიგე ქემალბეი. დიდებმა დარეკა. თქვა რომ ხელს დღეს მოაწერენ და ყველა უნდა მივიდეთ. მაგრამ იმ ბიჭს დღეს შეკრება და ლაპარაკი არ უნდოდა? მეთაურმა ოღუზმა ასეც თქვა. ჯელალ, ოღუზთან დარეკე და კითხე შეკრებაზე მივდივარ თუ ქორწილში? ვიცოდეთ სად მივდივართ? დარწმუნებული ვარ იმ დიდებმა აიძულა. ხო, რა დროს ეს ძალით დაქორწინებაა, ისედაც ამდენი საქმე გვაქვს. მალე შვილი გაუჩნდება. უნდა შეირთოს, აბა რა უნდა ქნას. ხო, მაგრამ ახლა ამის დროა? კარგი. ქორწილში მივდივართ. ღმერთო. ჰალილ იბრაჰიმს ვუთხარით დასაფლავება იქნება თუ ქორწილი, სადაც დაგვიძახებ, მოვალთო. მიდით მოიმზადეთ. ქორწილში ჩვენც წამოვალთ. თქვენც დაგპატიჟათ. უცნაურია რომ დაგპატიჟე, მაგრამ კარგი. როგორც თქვენ თქვით, ამას ხალილ იბრაჰიმისთვის ვაკეთებთ. წავედით. ბიძია, ოღუზმა დარეკა. შეკრება გადაიდო. რა მოხდა? ჰალილ იბრაჰიმი და დიდემი ქორწინდებიან. რა დროს ეგ იყო? არ ვიცი, ოღუზმა დარეკა. ეთყობა დიდემმა ჰალილ იბრაჰიმს ხელი მაგრად მოჰკიდა. ისინი შიგნით რა შვებიან? რაღაცას ჩურჩულებენ, რომ უახლოვდები ჩუმდებიან. ილაპარაკონ. რაც მეც ლაპარაკობენ, მით მეტად იახლოვებენ სიკვდილს. ბიჭებმა გაიგეს ფერჰათი რომ ლაპარაკობდა. ამაღამ შეკრებას აპირებდნენ, მაგრამ ჰალილ იბრაჰიმმა გადადო. მიზეზი? დიდემზე ქორწინდება, ასე ამბობენ. ჩვენი ყოფილი რძალი. გგონია მის ქორწილში ყველა იქნება? თუ ფიქრეთს გულისხმობ, ის არ მივა. ზეინების გამო. ხომ გესმის? არა და თუ მივა, ზუსტად იქ მოვკლავთ. შვილო, იქიჯექი სადაც ზიხარ, ვერ გაიგე? რუსომ თქვა რომ ჩამოვა. ღამით მაინც შევხედავ. იქნებ რამე გამოვიდეს. შენ კი შიგნით მყოფებს გაართობეთყვი რომ გეგმიურ შემოწმებაზე ვარ. გმადლობ. პირველად ვხედავ ქორწილს, სადაც ბედნიერი არავინაა. ჩვენ თუ ასე ვართ განწყობილი, ხალილ იბრაჰიმის და ზეინების მდგომარეობა წარმომიდგენია. დამლა და ფიქრეთი მოვლენ ნარგიზ? ხო. და ესენი? შენმა შვილმა ხომ თქვა ზუჰალ. ეს ქორწილია, სადაც ყველა უბედურია.
ისინიც იმდენად უბედურები იქნებიან, რამდენადაც შეუძლიათ. ღმერთმა ქნას ბოლოს ყველაფერი ბედნიერად დამთავრდეს. ამინ. შენი ქორწინება რა შვრება გამზე? ერთმანეთს მიეჩვიეთ? ყველაფერი კარგად აიშე. გმადლობ რომ მკითხე. ესმა? შენ როგორ ხარ? გილოცავ. ფიქრეთსა და მამა შენ შორის ყველაფერი დალაგდა. ასეა. ნამდვილად დალაგდა. მაგრამ თქვენი ურთიერთობა გაფუჭდა? არა. ჯერჯერობით ურთიერთობა საერთოდ არ არსებობს. შენ როგორ ხარ? შენ ცხოვრებაში რამე შეიცვალა? ბავშვებს ვუვლი. ამის გარდა არაფერი იცვლება. გარკვეული პერიოდი გამზეს ქმართან ძალიან ახლოს იყავი. ახლა მისი ნახვა აღარ გინდა? ისკანდერი დიდხანს დამდებდა, მაგრამ მითათის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. ყველაფერი.